ეს ღონისძიება არის უმნიშვნელოვანესი, ვინაიდან უკვე რამოდენიმე წელია ტარდება ფარმაცევტული კომპანია სერვიეს და კარდიოლოგთა საზოგადოების ერთობლივი ინიციატივით საქართველოში და იგი ემსახურება ისეთი მნიშვნელოვანი დაავადების, როგორიც არის ჰიპერტენზია და კარდიოვასკულური დაავადებების პრევენციას და შესაბამისად ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს ღონისძიებას წლიდან წლამდე, აი წელსაც პრაქტიკულად 1000-ზე მეტი პაციენტი იყო მომართული ამ ღონისძიების ფარგლებში, რომლებსაც ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ 20-ზე მეტი წამყვანი კლინიკის ხელმძღვანელთან გაევლოთ კონსულტაცია. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ყველა მხარდამჭერ კომპანიას, რომელიც ჩაერთო ამ ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივაში, იმ კლინიკებს, ასოციაციებს, რომლებიც უკვე მრავალი წელია მხარს უჭერენ ასეთი მნიშვნელოვანი საქმის განხორციელებას. საქართველოს კარდიოლოგთა საზოგადოების ორგანიზებით და კომპანია სერვიეს მხარდაჭერით ექსპო ჯორჯიაში წელსაც განხორციელდა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ჰიპერტენზიის შესახებ ცნობიერების ამაღლებას და დაავადების დროული გამოვლენის მნიშვნელობას ემსახურებოდა. ორი დღის განმავლობაში ამ სივრცეში 21 კლინიკა იყო წარმოდგენილი და წამყვანმა ექიმებმა 1000-მდე პაციენტს გაუწიეს სხვადასხვა სახის კონსულტაციები. რა თქმა უნდა, Medical World-იც სიამოვნებით შეუერთდა ამ პროექტის განხორციელებას. ჩვენ ჩვენის მხრივ მხარი დავუჭირეთ ამ სოციალურად მნიშვნელოვან ინიციატივას და ზოგადად გვჯერა, რომ სამეცნიერო საზოგადოების ერთობლივი ძალისხმევა არის ის, რაც უფრო მეტად ადამიანს დროულ დიაგნოსტიკასა და ჯანმრთელობაზე ზრუნვისკენ მოუწოდებს.